დიდი იმედი მაქვს, რომ ეხლა ვიდეო ჩაირთო, იმიტომ რომ ტელეფონის აღება ძალიან მეზარება. და იმედია კარგად ჩანვარ, ხო? მოგესალმებით ჩემო მომავალო ბავშვებო. აწ უკვე ბავშვებო, ნუ ამ ვიდეოს რო ნახავთ. მე უბრალოდ სვანეთის მერე არ დამიდია ჩემი ცხოვრება, რომელიც თქვენ უნდა ნახოთ. და მოკლედ, მე მაქვს ძალიან მაგარი სიახლე. მუშაობა დავიწყე, ჩემი პირველი სამსახურია მაკდონალდში დავიწყე მუშაობა. უკვე ტრენინგის მეორე დღე მაქვს და ეხლა ამ ვიდეოს გადაღების ნაცვლად აი ამ რაღაც ფურცლებს უნდა ვსწავლობდე. მაგრამ რატომღაც საჭიროდ ჩავთვალე, რომ უბრალოდ ეს ვიდეო უნდა ჩამეწერა და არ ვიცი რატო. იმიტომ რომ კაი, ამას მერე გეტყვით. I was thinking about him. იმედია თქვენი მამა იქნება. ოკეი. კარგი. არ ვიცი უბრალოდ რა გითხრათ და იმედია ამ ვიდეოს არ წავშლი, იმიტომ რომ მგონია რომ ძალიან მახინჯად გამოვიყურები და ოთახი ძალიან ცუდად არის. და რავი ხო, ეხლა ვწერ გეოგრაფიის შპარგალკას და თქვენ თუ ეგეთ რაღაცებს გაკეთებთ ხოლმე, მე არ გეჩხუბებით. Every cheating is not cheating. ეს დაიმახსოვრეთ. აუ რაღაც თვალები მეწვის. კაი, პაკარა. მაკში რო წავალ განახებთ იქაურობას.